ბოლოს და ბოლოს აღმოვაჩინე. მე ვხდი. ცხოვრება რატომაც მიმცემს. ჩემი ვესულის თითო დაბნაში. მე დამეკარგავ. პატარა პრინცი. ამ ვარსკვლავების შორეულ ციმციმს ვეღარ გაუძლო სულ უიალქნოდ. ქალოთ ჩემი პატარა პრინცი. და გზას შენისკენ ვეღარ მიაგნო. უსაყვარლესო. თითო ანტოან. ვიცი. მხოლოდ ჩვენ მიხვდები ნათქვამს ამ ქვეყნად. ყველა პრინცი მარტოა, რადგან ვერავინ უხატავს.